მოდი შენ დაიწყე რა. დაიწყე რა. ისევ იმ ადამიანებით უნდა დავიწყოთ, ვისაც ქვეყნის ცუდი უხარია. ხო. რეზოლუციაზე, ანტიქართულ რეზოლუციაზე და იცი რა იყო ეს ვიდეო რო შემომხვდა გია. ვაკვირდებოდი აი ამ დამკვირვებლებს რა, იქ ისხდნენ ეს ჩვენი ცნობილი დამკვირვებლები. ჩვენი ცნობილი დამკვირვებლები ხო? ვუყურებდი გიას სახეებს და იცი რას ვხვდებოდი, რა უხარიათ. რა უხარიათ. უხაროდათ ხო? ანუ იცი როგორ ხედან, ეხა არავინ არ იცინოდა და არავინ არაფერს არ იმას შვებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ძალიან ნიშნის მოგებით იჯდნენ. რომ ჩვენ ჩვენი გავიტანოთ. ნუ ეს ხო ამათი სირბილით ხდება ხო გეხვეწები ხა არავის არ აინტერესებს საერთოდ საქართველოში რა ხდება, თუ ესენი დარბიან, ტვინს უჭამენ იმათ და ისინი მერე დგებიან ამაში ფულს იხდიან. პლუს მერე ამ ლობიზმებში და იმებში და მერე ისინი იღებენ. რა სასწავი იყო? ბოკუჩავა იყო, რა თქმა უნდა. იყო ბოკუ? იცი ვინ იყო კიდე? შენი ბრელოკი. იყო? უჩიკო? უჩიკო, აი, უჩოს ბრელოკი რა, რაღაცნაირად რა. ლიზა რა. რაღაცა რა, ვერ რაღაცეები მინდა მეს. მეც მინდა რაღაცეები. ჩამომithვალე რა გინდა. რა მინდა? მე მაგრამ მარტო კიდობნისთვის ვიძახი, ის ბევრი რამე მინდა, მაგრამ კიდობნისთვის მინდა ქუდი. ეს უნდა მოვჭრათ. ქუდი მინდა, ისა რა ქვია, უჩინ-მაჩინის კი არა, რაიმე ის ქუდი მინდა რა. ნანულას. ნანულას ქუდი მინდა. მინდა უჩა ნანუაშვილის ბრელოკი. კი. მინდა საბოები მინდა და თეთრი ნასკები. ხო. და წიგნი მინდა, წითელი ძის წიგნი მინდა. ვა. და რა მინდა იცი კიდე? რა გინდა? ოჩო ფეხები მინდა. აქ. მაგას რო შევთანხმდით რომ აქ არა. არა, არა, აქ არა. სხვაგან, მაგრამ ოჩო ფეხები მინდა. იქნება. ყველაფერი იქნება. შეგვიძლია გავაკეთოთ ეგენი? აუცილებლად. ოჩო ფეხებს ამზადებენ. თქვენ ბზანეთ. ხო, რა კარგი იქნებოდა ოჩო ფეხები. მე არ შეიძლება რომ აი მე და ჩერგო ერთად ოჩო ფეხებზე რო ვიარო. შენ და ჩერგო და ის. არა, შენ და ჩერგო. ის გაიქცეს და მე უკვე წავხვე. და ხო მე ხო არ ვიცი და ნელ-ნელა ვისწავლი რა. კაი, ეხლა ნახოთ რა ნახოთ აბა ეს ვიდეო. სახეებს შეხედეთ და მაყურებლებიც მინდა რომ სახეებს თავმომწონედ რო ზიად იქ ევროპარლამენტში რა. აბა გავუშვით. When visiting Georgia last year by the Georgian Dream authorities on the front. Similarly, the response to last week's remains to be confirmed. The future are incompatible with the democratic to the Council of Europe. One of the ways to analyze or perhaps an environment that enables civil society to operate effectively. Conditions be set for ratifying its credentials. To consider implementing დარბაზი, დარბაზი, ცარიელი დარბაზი. ცარიელი დარბაზი რა, და რეზოლუცია. რა სასწავი და ბედნიერი ისიც იქიჯდა ის ასკინკილა კაცი. ყველა იქიჯდა საერთოდ ვინც კი სამშობლოს მტრობს. ხო, ის სოროსის ქალიც იქიჯდა. ყველა იქიჯდა. აი ცუკებიდან დაწყებული, ოღონდ ნუ ცოტა მსხვილპა ხო, მაგრამ ვერ არიან ეხა ისეთ ხასიათზე, მაშინ რო იყვნენ ადრე. რა იქნებიან გია სამ ნახევარი ადამიანი იღებს რეზოლუციას და რანაირად იქნება. ეგენი სულ ეგრე იღებენ ჩვენ რეზოლუციებს ეხა რა, მაგრამ ადრე გახარებულები დარბოდნენ ესე იგი, ეხა მოწყენილად ზიად. ბოკუჩავას ამბები იცი? აბა? რა უმთავრდება ეხა ვადა და ნანულათი ანაცვლებენ და ეხა მეტი რა უნდა ქონდეს ეხა მოწყენის ისა. აა ხო, და აბა რაღაც დარბის იქით-აქეთ. არ ვტოვებო მე უნაცებსო. აა არ ვტოვებ. ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე არაო. ხო, ნუ მოკლედ ეს უბრალოდ სახეებზე მინდოდა რომ გაემახსოვრებინა. მოდი ოთხი კომენტარი არის და გავუშვათ ერთი რა ამათი კომენტარები რა, რას უწერენ ამათ რა. არ შემოუშვათ საქართველოში, ესენი არც ერთი არ არის საქართველოს შემოსაშვები. აუგზარეთ ამ უსამშობლოების ქვეყანაში დაბრუნება, ქვეყნის დაუძინეველი მავნებლები, როგორი გაბრწყინებული სახეები აქვთ. აი რა გინდა? ხო, ნუ ეს ხო პრინციპში ამას მივეჩვიეთ ეხლა ლიზა, რა ვიცი ეს კი, უბრალოდ ძალიან მახარებს ის, რომ რეალურად მართლა ძალიან ცუდად გამოიყურებიან რა. ხო. როგორც შემადგენლობებით, ისე მოცემულობებით და ისე რუსთაველის გამზირით. ლიზა. კარგი. ეგ მომისმინე რაღაცა მინდა გითხრა რა. კარგი. იცი რა მინდა გითხრა? კი. ნუ დამღალე. ამ პოლიტიკის და პოლიტიკოსების გაშუქებით ნუ დამღალე. საერთოდ არანაირი ინტერესი არ მაქვს, აი ამათ ვაშუქებ. ვამცირებ და ამათ აშუქებს 200 ტელევიზია. იქითა მხარეს და აქეთა მხარეს. აი ეს ნიუსი გააშუქა ეხა 100 ტელევიზიამ. რატო ჩამიდი აქ ეს ნიუსი? უნდა აგვეღნიშნა. მაინც გონია რომ ხო, რა თქმა უნდა, ეროვნული ამბავია ეხა კი და ხალხმა უნდა იცოდეს, შეიძლება ვიღაცამ სხვასთან ვერ ნახა. ეს ისეთი მომენტია, რომ ყველამ უნდა იცოდეს, სამშობლოს მტერი უნდა იცოდეს ადამიანმა. ხა იქ წითლიძეს გადააყენებენ თავმჯდომარედ თუ ბოკუჩავას გადააყენებენ თუ ნანულას, ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია, მაგრამ აი როდესაც ესეთ რაღაცებს ეხება კაი, მაშინ ვაბშე შევთანხმდით რა, ძალიან ცოტა გავაკეთეთ ესეთი ნიუსები რა. ფაქტიურად არ მინდა რა, არ მინდა ამ წითლიძეებზე და იმაზე ლაპარაკი რა. აღარ მინდა, დავიღალე. მაშინ ვიღლიცინოთ. ხო შეიძლება დავიღალო კი, რა. აუცილებელია. ვა..